მოგესალმებით ჩემო თბილისელებო, ჩემო საქართველო და დღეს ჩვენთვის, ჩვენი კომპანიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. მე მთელ საქართველოს მოსახლეობას ვეუბნებოდი, რომ მე არ მინდოდა დილერობა, ეს დილერობა არაფერი არ არის. მთავარია დისტრიბუტორობა და ესეც არ მინდოდა, ვინაიდან მე ვიცი ჩემი გეგმა, ჩემი ბიზნესი და იმას ვაკეთებდი, რაც მიმაჩნდა სწორად. მაგრამ რადგან საქართველოში ბევრმა ვინმემ არ დაისვენა, ვიფიქრე, რომ ჩემთვის ეს არაფერი არ იყო და ჩინეთის სახელმწიფოსთან არსებულ კომპანიასთან პირდაპირ გავაფორმე დღეს ხელშეკრულება. და ვნახოთ ხვალიდან ვინ იქნება დილერი თუ დისტრიბუტორი აი ამ ავტომობილების. მე მინდა გითხრათ, რომ არის ერთ-ერთი უზარმაზარი კომპანია, სახელმწიფო კომპანია არის Chery და ამ Chery-ში პირველი კომპანია, ნუ ხუთეულში შედის და ამ Chery-ში შედის პირველი. Chery-ში შემავალი კომპანიებია Jetour, Exeed, Kai და არის iCar. წარმოიდგინეთ აი ამ ხუთი ბრენდის ოფიციალური დისტრიბუტორი გავხდით როგორ? მარტო საქართველოში კი არ არის. საქართველო არის ძალიან პატარა ბაზარი და ჩვენ დღეს ხელს ვაწერთ საღუთს, რომელიც ჩვენ უფლებას გვაძლევს ეს ავტომობილები გავყიდოთ მთელ ამიერკავკასიაში, სადაც შედის საქართველო, აზერბაიჯანი, სასომხეთი, უზბეკეთი, ყაზახისტანი, ტაჯიკისტანი და ასე შემდეგ. სადაც გვინდა, აი გვაქვს ამ ავტომობილების გაყიდვის საშუალება. აი ეს არის ხელშეკრულება და აი ამ ხელშეკრულებას ვაწერ მე ხელს. ეს ადამიანი არის ჩემი დიდი ხნის მეგობარი, რომელიც არის პეკინში მაცხოვრებელი და ეს ქვეყანაში ქვეყანა ეს ადამიანი სახელმწიფოს წარმოადგენს და მე მას ამ ნდობისთვის დიდ მადლობას გადავუხდი და მოდი ვთხოვოთ, please. 非常高兴与这个盖拉先生，还有这个巴克拉利亚 Group，深度合作。我们将接下来呢，在中国汽车品牌的将这个从中国到格鲁吉亚市场的，从这个物流、汽车销售，一直到全流程的供应链上，进行全方面的合作啊。希望这个中国汽车在格鲁吉亚，占有的市场份额越来越大。 დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩემს მეგობრებს, ჩემს პარტნიორებს და კიდევ ერთჯერ მინდა გავიმეორო. გელა ვარკალაია ორშაბათს იტყვის და ნებისმიერი ბრენდი, გინდა ჩინური ბრენდი იყოს, გინდა იაპონური ბრენდი იყოს, გინდა ევროპული ბრენდი იყოს, ჩვენ მისი დილერი გავხდებით. რატომ? ყველა მიცის, რომ გელა ვარკალაიამ ეს ბიზნესი იცის. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩემს პარტნიორს ამ ნდობისთვის და აი ამ საბუთზე მე დღეს მნიშვნელოვან საბუთზე, რომელსაც ძალიან ბევრი საბუთები მოყვება, ამაზე ჩვენ დღეს მოვაწერთ ხელს. მე უზომოდ კმაყოფილი ვარ ჩინეთის მხარეს, ვინაიდან ჩინეთის მხარე გვეთანამშრომლება ბიზნესურად და ყოველ დღე ჩინეთის მხარე მიიწევს წინ და წინ. ჩვენ პირველ რიგში საქართველოში გავყიდით ავტომობილებს და რა თქმა უნდა შემდეგ ყველგან სადაც შეგვეძლება. გისურვებთ წარმატებას. დიდი მადლობა..